ბლია. ანუ აუ ჩემი კაცი. გამოეწერეთ საბადოს არხი და დალაიქეთ. გამოეწერეთ ქედელას ვორდი და დალაიქეთ ის. უდის სამოფარება, ჰალკ. თვალები გაახილა. სუპერ სპიგერმენ. ჯერ მე მოვყულობ. მე მოვყულობ. დილის ცხრის ოცდასამი წუთია, მივალთ სოკოზე, სანდრო შენიაძე რამდენიმე შოკი შევავსებთ. მეც მგონია რომ დავიწყებთ, არ გავჩერდებით და ყველა შევავსებთ. თუ დაგვხდა. შენი აზრით რამდენ შევავსებთ? ყველას. აჰა, ნუ მივდივართ. დაჟე ბაგაჟნიკსაც ავავსებთ. მივდივართ წეროწვივაზე, ხო? ე, წერო ფეხ. საბაშო ფრობით მევტყვილი. უნდა მე დავждები ნახევარ გზას. მინდი გვაქვს საუცხო, მეტიც რომ არ შეიძლება. ავალ დავნახავთ რა დაგხვდება და რა არ დაგხვდება. ადგილ-ადგილ თუ არ მეზარა გიგედევღებ სოკოს მოპოვების კადრებს. ჯერჯერობით მხოლოდ ერთი წეროწვივა ვიპოვეთ. ძალიან ცუდი გზა არის. შუმიდან 20 კილომეტრში სოკოს. და ჯერჯერობით სოკო არ ჩანს. ეს ახალია. შანსები უფრო და უფრო იმატებს. კიდევ ერთი წეროწვივა. ჩავალ ახლა. ძირიდან ხომ ალბათ? შუა ხელაძირიდან არ უნდა ახლა. მოგელიდე. კიდევ ერთი წეროწვივა. ის ესეთი ადგილი რა. დრონითაც გადავიღებთ მერე კადრებს და ანუ ლამაზი ბუნება არის. ახლა გავაგრძელოთ ფეხით. ახლა წესით ტბა უნდა დავინახოთ. როგორც სანდრო ამბობს. სად არის ტბა? ვაფშე დამშრალ. ეგ ტბა არის? მაგარი ტბა არის. ნუ ტბაც ვერ ვნახეთ. ეს ხომ მე ცუდი ფეხი მაქვს. პირველად გამოვიდა არც სოკო, არც ტბა. რამეა? წეროწვივა ჩანაცვლა კრავათი. მივიდივართ კრავათს მოსაძებად. მაგარი და რა, მაგრამ მართლა გიმრიელი. მოცვის მურაბა მიყვარს, რომ ჭადთან და მოწმობთ. მე მოცვის ყავდი. სანდრო მოცვი იპოვა. და ეგრევე ჭამს. კაია ხო? ასწორებს. გიმრიელია? დანა რა შინჯ? კი, მაგრამ ეს სხვაგან არის. და რა არის ეს? და რა არის და? რა? ბალინა? ამ ხელოვანია გეშო. გამორჩევა არ ვიცი, ასე რომ მე ვერ ვენდობი მინდა. ყველა შეიჭმება, ყველა. კაი, მომეკიდე. კანი? დღეს წერო ფეხამ, წეროწვივამ, იგივე. ფეხი ეიდგა და გეიქცა. ფეხი ეიდგა და გეიქცა. ვაუ. რამდენი მომიკრიფა სანდრო? მე მაინც ქალაქელი ვარ მიხდი. აქ მე კაის ვერ გავარჩევ, უშნოს ვერ გავარჩევ, ყველას ერთად შევყვი და ან მოვკვდები ან გადავრჩები. მირჩევნია აგერ სოფლელმა. სოფლელმა ისეთი გაგებით კი არა. აი გაგებით სოფლელმა. ვინც იცის ესეთები, იმან მოკრიფოს და მე შევჭამ. არჩი ლამაზი ბუნებაა რა, დრონითაც დავაფიქსირებ მე და ეგ არის რა. ეგ არის რა. ზეველით რა. ძალიან უცნაური ასე რომ ვუღებ ჩემ თავს და ვლაპარაკობ. აი გიჟიც მეგონო სანდროს. შემოვედით ასეთ დღეში და გვაქვს იმედი რომ იქნება კრავა. გამეუღებ. პარკი გვაქვს რამე? ჩვენი ლურჯა გაიწურა. საბოლოოდ მივედით დანიშნულების ადგილამდე. ასეთ დღეში შეაფარებს ჩვენი ლურჯა თავს. ახლა კი წავედით. ანი ოპა ოპა. ჯეკპოტ. ეს დიდი ჯეკპოტია რა ემა რა. კევი, ეს კევი. ეკე უკუხაია რა. კე უკუხა ანუ? არ იჭმის. იჭმის, მაგრამ ცოტა წარეგემო. აჰა, გავხსნი. მოგესალმებით. მე საბა ვარ დოპამინით სავსე კაცი. დღეს ჩვენ კრავაზე. წერილით ახლა. მოკლედ იმდენად წყალუხვი ქვეყანა ვართ, რომ აი ტყეშიც ყველგან გვხვდება წყალი რა. თითქმის. ნუ ეს პატარა ნაკადული თუ როგორ დაუძახო არ ვიცი, მაგრამ ეგაა რა. ასე მიედინება. არ ვიცი სასმელად შეიძლება ვარგისიც იყოს. ვარაუდობ რომ ვარგისი. ჯერით კრავა ვერ ვნახეთ. სამწუხაროდ. მაგრამ ძებნა გრძელდება. აბა გდუღე. ხომური. გაუშჭარ თეთრია. და? ალუჯე. ნუ გალუჯე. აბა რა თავში ვანო. ახო არ? Really, nigga? ადეგენის ჯუნგლები. სოკო ვერა, მაგრამ მარტო კებები ვნახეთ ჯერჯერობით. 10% სოკოს მოვნის შანსი არის? აა, ანა. მარტო კები. ახლა ვიძებთ ჩვენს ლურჯას. და სამწუხაროდ ტყულად ვაწვალეთ, ცუდი გზა რომ ვატარეთ. მივდივართ ნადავლის გარეშე. მხოლოდ კები. მხოლოდ კები გვაქვს, რაც ვიშოვეთ და მოვკრიფეთ. შემდეგ უკან დაბრუნებისას რამოდენიმე ძალიან ცოტა ის ვნახეთ, რა ქვია, კრავა ვნახეთ. დღევანდელი ნადავლი ძალიან მცირეა. მაგრამ ახლა მე მაინტერესებს როგორ ისმის ნეტა აი ამ ნაკადულის, პატარა ნაკადულის ხმა. გამოიწერეთ საბადოს არხი და დაალაიქეთ. ასევე გამოიწერეთ ქედილას ვორდი და დაალაიქეთ ის. გაიხარე. ფული მომეღო რომ გაგაპიარო. გაპიარება, ფული ღირს ძმა. მიდის გადაღებები. ფოტოს გადაღებები. როგორ დავდიე მითხარ? მე რა ვიცი, სასახელია დადი. კეთი ეგუდინაშვილი. ლამაზად. ო, სა. გამოჩნდა? დავას. აჰა, წელსები. წელსებით გადავუღე. თავი არ გამომიჩინო. აჰა. ხედვა, გამოხედვა, ხუდის წამოფარება, ჰალკა. თვალები გაახილა, ჩემო მხედა, იქეთ გაიხედა, კარგია, აქეთ გამოიხედა, ცოტა ჩაიცინა, ბოროტად, ცოტა ღიმილი, სახეზე ღიმილი, სევდა არ შეგეტყოდ ბიჭებო. გაიყვარიც გიხდება. ეს ეს შარვარიც გიხდება დაჟე. შამილი გააჯვი. გაიგო გადი რა. ბიჭო, ჯარში არ მივყავარ და რატომ ხომ არ იცით? არა, ჩემი მთელი ცხოვრების სურვილი იყო რომ ჯარში წავსულიყავ და მე ომარ რა. მაგისტრის ქვეყანას დატოვე. რა თქმა უნდა. და 22 წლის ბიჭმა უნივერსიტეტში ჩავაბარე. არა, მაგარი ნუ. 12 შეემჩნიე. 12 კლასის განათლებაც არ მაქვს წესიურად. დავაი, სექსად გამოგხედა. დავაი, ფეხს დავჭიმა. სექსად. გამომხედე უკვე. ორა სექსი. გამომხედე. სექსად. შევიდა ჩართული გაქვს? კი. მესამე გევწევი. დაჭი ტრაკი მაჭი. ჩავ, აჰა. დაგადვა თავზე საბა. არ არის სექსი ჩემი და რა გავაკეთო? გაიძექ და ვაფშე სექსი შმექსი დეივიც. და პროსტა აიდექ რა ფერს გინდა. დავე, კარგად ხომ მდგავარ. წავიდა. რა ტრაკი? გადამღები ყავს კიდე. ნახე რა თესლი კადრი. 300 არ გამე არ შეემჩნია. ასე. ეიმას. ჯერ ასე. კიდე გადე. ივარჯიშით ბიჭი. ახლა გააკეთე გვერდული რა, ასე რა. ასე. გააკეთე. ასე. ახლა უსამდე გავაკეთე. დავა. დავა. ახლა იკე, დავა. შენ ოღონდ უკან გადახ. 1 2 მაშინი არ მინდა. მოიძმა. ერთი ცოდე რა. იკავე. მიდი საბა, მიდი. იკავე. მიდი. მიდი შენ მოშ. დავა. 1 2 გადახდი. აუ მაშინია და. გადახდი. მიდი. აა გიჭერსო და? მიკავი ხარ შენ. დიდი თავი შეესო. აღო შენ ნაგი. მე კონტრიალს ვერ აკეთებ. მე წელი მტკივა ერთ. მოია. აი, მე ვის? დავა. მე ვერ დიგიკავე და დავადი. ახტები. ორი წამი და. ელი რას? აჰა, ბაში მოკიდე და პირველი გააგე. გადახდი. აჰა. აჰა, მასენა. სააღო? კაი იყო. იმენა. თავით უნდა დევდე დიჯავე. ბა, დიგიჭავე. შენ არა. 1 2 3. შეჩება. იმე და მეთქი და ასე წევდა. კი არ წევა, ხელებში ასე ჩაწვა რომ ამაგდე შაკო, ამაგდე. მაგარა უნდა. აჰა. ნახტომი არ მართლა ვერ ავხდები. რა უნდა ჭუ ნახტომი რა. აჰა, ნახტომის გარეშე. თავზრიალა პროსტა. ვაფშე არ ვხდები. აჰა. აბა აუ არ შტრიალდა და ავხდები. არა ლეიბზე რო ვიყოთ კიდევ ხო და. ჯედა თავდა. მე დავწვევი. დავე, ჰაერში ორჯერ ახლა. აერში ორჯერ. აერში ორჯერ რო ჟაკო. ჯერ არ გვყავს 55 გამომწერი გვყავს. აჰა 56. ხო, 56 არის. აჰა. საქართველო. საბა. ლიტვა. ლიტვა, ვარშავა. ვატიკანი. ნიგერია. იერუსალიმი. მინსკი. კანადა. სირია. იერუსალიმი ხო? ისრაელი. სო? სერბეთი. კიდე. 400. თაჯიკეთი. ნაჭუზე იყოს რუსეთი. კიდე. თაჯიკეთი იყო. და თაჯიკეთს რო მიადგები აქეთ გამოვყეპა წელი. ადალი ცოტა ხმავა. სტოპ. მაგარი ვიზუალი აქვს. სტოპ. ჯაბა სად მივდივართ აბა თქვი? მე რა ვიცი. ჯაბა არ იცის, მე ვიცი. გაშაფუარზე მივარ. ელა თომა. დათრი თუ რა? დათრი. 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 კი თუ არა? კი? აი, დარტყი. ხელი ჩაარტყიჯო? შენ ძალიან თრალი ყოფილი. ძმო. ხარ ცოტა მეხნევ. თომა დათრი თუ არა? კი. კი? რამდენი დალი? რა ვიცი. ბევრი დალიე? ო! თამაზი. აუ. გოგაიდი მიკავ. გოგაიდი მიკავს. მე რაიო? რა მითხა? 13 რა არა, წახა რა მითხა? გადი მეთქი. არა, შე რა? გადი მეთქი. ჩააგდეთ წყალში. წყალში ჩააგდეთ. დეინახე აღმა რა მითხრა. თუ კიდევ ისროლა, მოვიკიდებ მხრებზე და შევაგდებ მანქანაში. ისროლო უნდა, წევერ. მოდი. წეველით. ქვია? მათი. რამდენი წელი? 10. შენი გვარი? მახარაძე. შენზე ჯორი დადის რომ ლარიანი გადაყლაპო. მართალია. რამდენ ლარიანი? ერთი. ერთ ლარიანი? რანაირს გადაყლაპ? არ იტყვი? პირში ჩაიდო წყალი და წყალი მია. და ეს დარჩევა. რამდენი ლარი გადაიხადა დრონში? დრონი ჩემი არ არის, მამა ჩემის არ და როგორც ვიცი, არ ვიცი. წაიკითხე. ახლა ვეუბნები ზურიბიძიას რა ღირდა დრონი. ზურიბიძია. ზურიბიძია. რა ღირდა დრონი? 5500 ლარი. მართლა, მართლა. მართლა, მართლა. გამარჯობა. გამარჯობათ. რამდენი წლის ხართ? მე 37-ის. 37-ის? ხო. ეს 9 წლის დიდია ჩემი. 9 წლის დიდია თქვენზე? გაინტერესებთ თქვენ. რა მაინტერესებს? თქვენ რომელი ჟურნალისტები ხართ, რომელი არქიდან ხართ? მე თაფლაძიების არქიდან არის. ხო. თაფლაძიები და რუსთავი არ თქვა რომ ყველა იაგინებს. თაფლაძიები და მარტო მამა შენ შეგაგინებს. მაგა ფიქრობდი რა. რა ქვიათ? სახელი ბრატ. ბრავო, ბრავო ბოს, ბრავო. ბეჭირი ასე. ისმის ხმა აქ. ხმა ისმის? აბა არ ისმის. არ მისმის. ამან როგორ უნდა ისმოდეს? დღეს შევენ მივდივართ ერთი დღით ძირკვაზიაში. და დილის რუტინა. ყავა. ყავა კაია. მაგრამ სიტკბო აკლია ცოტა. ჩემთვის არ არის ტკბილი. ანდროიდ ადგა ჯამუში ვიტკი დიგვიღობა გზა მისი დადებული იქნებოდა. ახლა ჩვენ ვარ ძირგვაძიებში და ყანა არის ამოსაღე მოსათხრელი. და მივდივართ მან. მე და ემირი. წეველით? წეველით ემირი, წეველით. ნელა ჩადი. ნელა. ასე. ასე გადი? წამ. აქ სადღაც გველის კანი იპოვეს და მე ცოტა მეშინია გველებიდან. ახლაც მეშინია, მაგრამ გავიდეთ რა, არა უშ. აქ გველები ადარიან? ჰა? იგენ მოდის ეს. სუპერ, სპიგერმენ. ეყო ბინძური. მისტერ კვედრო. And you? მისტერ მკრეფა მზიდავ თხნელ თიბა. კაი ვედრო მეიტაი. შრომობენ ბიჭები. მოკლედ კარტოფილის დარგვა და თესვა ხდება აპრილის შუა რიცხვებში და შემდეგ აგვისტოს შუა რიცხვებში უკვე ჩახმება კარტოფილი და ხდება მისი მოპოვება. ხდება მისი ყვავილობა, ამიტომ კარტოფილის ზედა ფენა ითიბება. შემდეგ ხდება მისი მოთოხნა და შემდეგ ხდება მისი მომპოვებლობითი სამუშაოები და ზიდვითი სამუშაოები პადულისკენ. აუ შენი მერა. აუ ჩემი. წამა მოვგრიფო, წამა. მოდის coffee break. რამდენი ჯი? ყავის შესვენება. ო, რა კარგია, რა კარგი. ახლა არის coffee break. მადლობა ელენეს ყავისთვის. ო, ბიჭები უღური. ფერ ჭამ. დამუსკულეთ, დამუსკულეთ. მუსკულები, მუსკულები. აჩვენე მუსკულები, ბიჭო, ბაღნის მუსკულები. მირზას მუსკული? აა, იმენა მასკულინარი ხალხი არიან ესე. დღეს სვამთ მეორეჯერ ხო? ერთი დილაზე, ერთი ახლა. მუწია და ახლა გავაგრძელებთ კარტოფილის ჩაყრას, ატანას, გააგრძელებენ ეს ჯაბაი და სანდრე და მე წავალ ახლა სახლში. ახლა თაზო იმაგრებს მიკროფონს. ობა დე იმაგრა და დეშვა და დეშვა. მასადე. What's up? ნელ-ნელა მივდივართ. აქ ვინც ხარ სახლია. ვისით არ ვიცით. იქათაც კი არის ბევრი სახლები. აზო. ხო. დავაი ძაღლი გაახმიანე. ო და რაზო მოჯი.